파리 로맨이야. 네. 아이씨. ახალ წელს ჯორჯია მანგანეზი სტუმრობდა მე-12 სკოლას. ბევრმა თანამშრომელმა სურვილისა და მიუხედავად ვერ მოახერხა აქამდე მოსვლა. აქედან გამომდინარე, მათ გადაწყვიტეს ერთი ლამაზი დღე გაეტარებინათ ბავშვებთან ერთად. მადლობა მათ, რომ დაგეგმეს და ასე ლამაზად განახორციელეს იდეა. კომპანიის თანამშრომლები გავერთიანდით იმიდეის გარშემო, რომ საკუთარი რესურსების გამოყენებით ერთი ლამაზი დღე გაგვეფერადებინა ბავშვებისთვის. თანამშრომლებისა და კომპანიის მენეჯმენტის აქტიური მხარდაჭერითა და ჩართულობით შევიძინეთ საჭირო და აუცილებელი ნივთები. აგრეთვე მიზნად დავისახეთ, რომ ეს დღე ყოფილიყო ლამაზი, ფერადი და მხიარული.